ქამილ, ყველაფერი კარგად იქნება. გამაგრდი. ჩვენ აქ ვართ. გამოძვრები. აი ნახა. ყველაფერი კარგად იქნება. აქ მოიცადეთ. ქამილ ძმაო, მე აქ ვარ. რაც გინდა ის გააკეთე. მხოლოდ თავი დამიქნიე და ყველაფერს მივხვდები. ის არ მოკვდება ხომ ასეა? მე რატომ? ქამილი რატომ არ გადაარჩინე? მე რატომ ამომირჩიე? არა მომირჩევი ხარ. აქ არაფერი არ გამოვა. ნორმალურ საავადმყოფოში წავიყვანოთ. ძმისშვილო, ნორმალურ საავადმყოფოში ბევრ კითხვას დასვამენ. მე უპასუხებ მათ კითხვებს და ისინი გადაარჩენენ ქამილს. ვერ უპასუხებ. ვერ ჩემი ფული და ვერ ჩემი თავდადება ამ შემთხვევაში ვერ გიშველის. როგორ უნდა დაგტოვო აქ? შენ გადაგარჩენენ და შენს ოჯახს დაუბრუნდები. ზია, მე ყველაფერი კარგად მესმის, მაგრამ ასე უმოქმედობაც არ შემიძლია. რაც გარდაუვალია, ვერსად გაექცევი აზე, ვერსად. ქამელიან გადარჩება, ან აქვე მოკვდება. გესმის აზე? ეზევ. რა თქმა უნდა, ალი გადაიბირე. მითხრა კასეტა ვნახეო, ამიტომ იყავი მისული მაღაზიაში, ხომ ასეა? მე დავმალე ის კასეტა, გაინტერესებს რატომ? იმიტომ რომ ეს მტკიცებულებაა და ერთ მშვენიერ დღეს იქ თუ რამეს იპოვიან, შენ დაწვავ არის. ეს კასეტა ჯანს გამოართვე არა? რამდენი დრო დაგჭირდა მისთვის ტვინის ასარევად? რაღა ახლა გამოჩნდა ეს კასეტა ჯენგიზ, რატომ მაინც და მაინც ახლა? ბროდემდე უნდა ელაპარაკოთ. გეყოფათ რა, მიდით ესროლეთ, ესროლეთ ერთმანეთს. ასლი გააკეთე რომ თავი დაგეზღვია. მიდი მიეცი პისტოლეტი ალის. იცი ეიშანთან, არც ისე კარგი ურთიერთობა მაქვს. შენ ყველა კოზირი მოაგროვე, გინდა გამოიყენო და ამის შემდეგ. შენს ინტერესებში არ არის ჩემი მოგლა. შენ ხომ ჯერ იყენებ ადამიანებს და მერე თავიდან იშორებ. ისევ რაღაც თამაშში გაეხვიე. ასე მარტივად ვერ შეძლებ ახალ საქმეში მთელი ქონების ჩადებას, ჯენგიზ. შენ ადამიანები მხოლოდ იმისთვის გჭირდება, რომ მათგან სარგებელი მიიღო. მე მგონი პირიქით, შენ თვითონ გაეხვიე რაღაც შარში. კიდევ დიდხანს აპირებ შენს ვარაუდებზე ლაპარაკს. რა გინდა, პირდაპირ მითხარი სერდარ. ზუსტად იგივე რაც შენ გინდა. ეზელი. ნაძირალა. იდიოტო. პირდაპირ ჩვენ ჩაგვაბარებ მას, თუ გინდა რომ ცოცხალი გადარჩე. გესმის? კარგი, მოიცადე. ხომ ყველაფერს სწორად ვაკეთებ. ჩვენ მერე ვილაპარაკებთ. მოიცადე, შენ გონია ეზელს რამეს დაუშავებ და მოერევი, ასე ფიქრობ? იმას ვერ მოერევი. ძალებს თუ გავაერთიანებთ, მოვერევით. დამიჯერე. მაინც როგორ წარმოგიდგენია ეს? იმ ადამიანს სუსტი ადგილები არ გააჩნია. კარგად მოვძებნით და ვუპოვით ჩემი მეთოდებით. შეიძლება მე დავინახო ის, რაც შენ ვერ დაინახე. არ შეიძლება. ის ჩემი მეგობარია. და პირველია, ვისაც შემიძლია ვენდო. პირველი არა, ჯენგიზ, მეორე. მეორე. ალი. სერდარი გვთავაზობს გეგმას, როგორ მოვაშორო ჩვენი ცხოვრებიდან ეზელი. შენ რას ფიქრობ? ალი. რას ფიქრობდა იმას, რომ დააგვიანეთ? ფიქრობ, რომ არ ვაპირებ უკანასკნელი ლუყმა გაგიყოთ. ერთი თქვენი დედაც. არ შემიძლია. გაიგეძია, ვერ გავაკეთებ ამას. არსებობს ალი, რომელმაც ფულის გულისთვის გამყიდა. კაცი მოკლა და მისი მოკლა მე დამაბრალა. არსებობს ალი, რომელიც საკუთარ ოჯახს ამოხოცავს, რომ მთხოვო. ეს კაცი უკვე მკვლელია და ეს ალი იმსახურებს სიკვდილს. მაგრამ არსებობს მეორე ალიც. ის ადამიანი ჩემს ძმად იქცა. მან მხოლოდ სიკვდილს კი არ გადამარჩინა, ჩემი პატიოსნება და ღირსებაც გადაარჩინა. კიდევ ერთი ალი არსებობს. მის შესახებ შენთვის არასდროს მომიყოლია. ალიმ ერთხელ ძაღლისგან დამიცვა. იმ ძაღლმა უკბინა, საშინლად უკბინა. ხელზე შეხედე და ნახავ. არსებობს სხვა ალიც, რომელიც მე მახსოვს. ჭრილობა შეუხორცდა, ნაიარევი კი დარჩა ხელზე. არსებობს ასეთი ალი, მაგრამ არსებობს სხვანაირი ალიც. ორი პიროვნება ერთში. ხო და მითხარი ზე, როგორ მოვიქცე? ან უნდა გიყვარდეს, ან უნდა გძულდეს ძმისშვილო. თუ ერთსაც შეეცდები და მეორესაც, შუაზე გაიხლიჩები. შენ თვითონაც ორად გაიხლიჩები. ვერ შევძლებ ამას. ვერ გავაკეთებ ზე. შენ არც გააკეთებ ძმისშვილო. შენ განკარგულებას გასცემ. მერე კი წახვალ. შენ არ გააკეთებ ამას, მე გავაკეთებ. მე. რაზე ლაპარაკობენ? ჩემზე. ისინი ჩემზე ლაპარაკობენ. მე გეტყვი სად. დიახ, ძია. მე გეტყვი როდის. დიახ, ძია. შენ გამოჰკრავ თითს ჩახმახს. მაგრამ ალის მე მოვკლავ. დიახ, ძია.